კომერციული დანიშნულების შენობა ქალაქის ცენტრში, ბაზარი ორბელიანიდან და იუსტიციის სახლიდან ზუსტად ერთი წუთის სავალ გზაზე. ეს არის შენობა, რომელიც გამოდგება როგორც საოფისედ, ასევე სასტუმროდ. ამიტომ წამოდი ერთად ვნახოთ. შენობას აქვს 11 სამუშაო სივრცე, რომელიც შეგიძლიათ თქვენი სურვილისამებრ გამოიყენოთ. ეს არის პირველი სართული და პირველი სამუშაო სივრცე. ამავე სართულზე გვაქვს სამზარეულო, რომელიც ერთად უნდა ვნახოთ, ამიტომ გამომყევით. ესეც სამზარეულო, ყველა გონძისთვის საყვარელი სივრცე ოფისში. ეხლა კი ერთად ვნახოთ ამ შენობის ერთ-ერთი ხიბლი. წამოყევით. და ეს არის ლიფტი. წავიდეთ და ერთად ვნახოთ მეორე სართული. ესეც მეორე სართული. წამოდით და ვნახოთ სამუშაო სივრცე ამ სართულზე. ძველი თბილისის ხიბლი, მაღალი ჭერი, როგორც ხედავთ, არქიტექტურა შენარჩუნებულია ამ სამუშაო სივრცეებში. ესეც ძველი წერტილი, შევიჭყიტოთ. ამ სართულზე ყველა სამუშაო სივრცეს თითქმის აქვს საკუთარი სველი წერტილი და ძალიან დიდი კომფორტია დამეთანხმებით. და ასევე კიდევ ერთი ბონუსი ამ სართულისთვის, ეს არის აივანი, რომელსაც ძალიან ხშირად ვითხოვთ, მოსაწევი სივრცე მყუდრო ძველ თბილისურ ეზოში. ესეც მესამე სართული, რომელსაც როგორც ხედავთ, ასევე აქვს მაღალი ჭერი, ლამაზი ფანჯრები და აქ ყველა სამუშაო სივრცეს აქვს საკუთარი სველი წერტილი, რაც ძალიან დიდი კომფორტია დამეთანხმებით. ახლა რაღაცას გაჩვენოთ ბოლო სართულზე. ეს არის მთაწმინდის ხედი თქვენი ოფისიდან. ესეც ბოლო სამუშაო სივრცე ამ შენობაში. ეხლა კი ვნახოთ ვერანდა. ესეც ტერასა, რომელიც შეგიძლიათ გამოიყენოთ სამუშაო სივრცედ ან მოსასვენებელ სივრცედ ზაფხულობით და ესეც არის იუსტიცია, აქ ბაზარი ორბელიანი, რა უნდა იყოს ამ ლოკაციაზე კარგი შენი ოფისისთვის, ამიტომ უნდა დაგვირეკო და ერთად ვნახოთ ეს ოფისი.